ისიყო ამათიო და წლის ძინა. სიყვარულის თემაზე გამოცხადებულ მხატვართა ერთ-ერთ დახურულ კონკურსში პირველი პრემია ამ უბრალო ნახატმა დაიმსახურა. მასში სიმბოლურად ყველაზე კარგად იყო გამოხატული სიყვარული. აღმოჩნდა, რომ ნახატის ავტორია არა მხატვარი, არამედ ფეხბურთელი მიხეილ მესხი. მართლაც უცნაურია მიხეილ მესხის სიყვარული ბურთისადმი. ეს სიყვარული მაშინ ჩაისახა, როცა პატარა მიშამ ფეხი აიდგა და არგანელებულად დღემდე, როცა მესხი მსოფლიოს ერთ-ერთი აღიარებული ოსტატია. გუშინდელი მითახსოვს მიხეილს 1955 წლის გვიანი შემოდგომის ეს დღე. იგი პირველად გამოვიდა თბილისის დინამოს ძირითად შემადგენლობაში მოსკოვის სპარტაკის წინააღმდეგ. Машин газет Советский спорт и цэрда. Тбилисელთა იერიშები უფრო მწვავე იყო, სადაც განსაკუთრებით გამოირჩეოდა ახალგაზრდა მარცხენა გარემარბი მიხეილ მესხი. Უკანასკნელ სახელმწიფო გამოცდას აბარებს კიდევ რამდენიმე წუთი და იგი ეკონომისტის დიპლომს მიიღებს. მანამდე კი ხელს ნუ შეუშლით დიპლომანტს და მის მიერ გავლილ სპორტულ გზას. 1960 წლის მაისი, საერთაშორისო შეხვედრა, შეფილდ უენსდეი, ინგლისი, დინამო თბილისი. Арас არ ვიცხდება გულშემატკივარს. ერთ-ერთი ასეთი იყო მესხის პენალტი შეფილდ უენსდეის კარში, რომელმაც გამარჯვება მოუტანა თბილისს. Მესხის ფინტი. სწორედ ამ ფინტით გააოგნა მიხეილმა ბრაზილიის ბაიას დაცვა. საბჭოთა კავშირის ნაკრები პარის ეწვია. აქ ჩანს ფეხბურთელებს გადამწყვეტი ბრძოლა მოელი. ევროპის თასის ფინალურ მატჩში ისინი იუგოსლავიელ ფეხბურთელებს ხვდებიან. დაი პარკ დე ფრანსის სტადიონზე მიმდინარეობს ეს დაძაბული მწვავე ორთა ბრძოლა. ფეხბურთში მოპოვებული. საბჭოთა ნაკრების ტურნე არგენტინაში. აქ ბუენოს აირესში აქამდე არცერთ ევროპულ გუნდს არ მოეგო მატჩი. და აი, რივერ პლეიტის სტადიონის 120,000-იანი ტემპერამენტიანი აუდიტორიის წინაშე საბჭოთა ფეხბურთელებმა შეძლეს შეუძლებელი, დაამარცხეს არგენტინის ეროვნული ნაკრები. ეს უდიდესი სენსაცია იყო, რომელშიც გადამწყვეტი როლი ითამაშა მიხეილ მესხი.
მას რუსების გარინჩა შეარქვეს. ჩვენს ფეხბურთელებს გამოსვლა ჩილის პატარა ქალაქ არიკაში მოუხდათ. მესხი ახაც პოპულარულია, მაგრამ ყველა მაინც არ იცის, თუ რა ნომრით ითამაშებს იგი. არიკაში შეხვედრები ასეც არ იმართა: საბჭოთა კავშირი იუგოსლავია 2-0, საბჭოთა კავშირი ურუგვაი 2-1, საბჭოთა კავშირი კოლუმბია 4-4. ჩემპიონატის დამთავრებით აგურად გამოქვეყნდა მსოფლიოს იდეალური ნაკრების კანდიდატია, რომელშიც მარცხენა ფრთაზე პირველ ნომრად მიხეილ მესხი დაასახელეს. მისი სპორტული ბიოგრაფიის გვირგვინი მაინც ტაშკენტის სტადიონი გახდა. დღეს აქ თბილისის დინამოელები ჩვენი ქვეყნის საფეხბურთო ჩემპიონატის ფინალურ მატჩში ძველ მეტოქეს, მოსკოვის ტორპედოს ხვდებით. თამაში მოსკოველთა შტურმით დაიწყო, პირველი წარმატებაც მათი ზეიმეს. მაგრამ თბილისელებმა შეძლეს თამაშში გარდატეხი შეტანა და დიდი ანგარიში დაამარცხეს ძლიერი მეტოქე. ამაში გარკვეული ცვლილი შეიტანა თბილისელთა მარცხენა გარემო. ამ დღეს სხვებთან ერთად სპორტის დამსახურებულმა ოსტატმა მიხეილ მესხმაც პირველად დაიმშვენა მკერდი საბჭოთა კავშირის ჩემპიონის ოქროს მედლით. ეს ქართული ფეხბურთის ჭეშმარიტი ტრიუმფი იყო. მიხეილ მესხი, იგი კვლავ მზადაა მომავალი ბრძოლებისათვის. მომავალზე ზრუნვა კი აქედანვეა საჭირო. ვიცი გვარზე ხდისო და ვინც ის იქნებ, ოდა ფრთხილად დამცველებო, ასპარესზე მეორე მიხეილ მესხი გამოდის.